Telavis demokratiuli chartulobisa da ganvitarebis tsentrshi shekhvedra tvitmartolobis sakitkhebshi mokalakheta chartulobis khelshetsqobis shesakheb gaimarta. Prezentatsia Tbilisidan moqveulma stumarma tsaradgina menejmentis shesakheb salektsio. Shekhvedris Telavis munitsipalitetis soflebis tsarmomadgelebits daestqnen. Nakhet Maria Ashugashvili siuzheti. 4 funktsiidan dagegno ari. Organizeba ari. Lideroba ari gazghula ari. Demokratiuli chartulobisa da ganvitarebis tsentrshi shekhvedra mokalakheta chartulobis khelshetqoba adgilobrivi tvitmartolobis sakitkhebshi gaimarta. Proektis farglebshi menejmentisa da martvis sakitkhebis shesakheb prezentatsia Tbilisidan moqveulma lektorma Mamuka Makhatadzem tsaradgina. Tu chven vitsit ragatsa sakme vigatsa schirdeva, mara ver vaketet, es absoluturi nichoba vigatsa manis dagvekhiravebina da is gvasavlida, kho? Ძალიან მნიშვნელოვანია საინტერესო თემა მენეჯმენტი და მართვის საკითხები დღეს განსაკუთრებით ქვეყანაში თუ ბიზნეს სტრუქტურებში თუ სახელმწიფო სტრუქტურებში ჩამოვიყავით ლექტორი მამუკა მახათაძე რომელიც კითხულობს ლექციას მენეჯმენტში და პრინციპში ერთ შეხვედრაში მაქსიმალურად უხსნის იმ ძირითად პრინციპებს რა პრინციპებსაც ეს უნდა ემყარებოდეს ეს პრეზენტაციის მსვლელობის დროს მამუკა მახათაძე მყურადღება მენეჯმენტის კუთხით საქართველოსი არსებულ მდგომარეობაზე გაამახვილა. არასწორად როცა ვაკეთებ, ხო, აბსოლუტური სისულელეა იმ დროს. შეიძლება არც არავის ჭირდება მენეჯმენტის შესახებ სალექციო შეხვედრას მოსახლეობა თელავის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებიდან დაესწრო. პროექტის მთავარ მიზანს მათი ინფორმირებულობა წარმოადგენდა. თანამედროვე მენეჯმენტის საფუძვლები ეს არის ჩემთვის აუცილებელი თვისებების გასამტკიცებლად, გასამყარებლად, პროფესიული კუთხით პრაქტიკაში გამოსაყენებლად. მსგავსი სახის ტრენინგები რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რადგან ემსახურება საზოგადოებრივი დონის განვითარებას და ამაღლებას. სალექციო შეხვედრა მენეჯმენტის შესახებ, რომელიც მოქალაქეთა ჩართულობის ხელშეწყობა ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებში, პროექტის მხარდაჭერით განხორციელდა, მოქალაქეთა თხოვნით ჩატარდა.